Norvegiis Telemarkis Universitetis წარმომადგენლები დღეს აჭარის უმაღლესი საბჭოს განათლების კომისიის წევრებს შეხვდნენ მხარეებმა სამუშაო შეხვედრის ფარგლებში სასწავლებელს შორის გაცვლითი პროგრამის მიმდინარეობა შეაფასეს. Telemarkis Universitetis საქართველოში გაცვლით პროგრამებს უკვე მესამე წელი ახორციელებს. Შაშან ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტიდან გაცვლითი პროგრამით ტურიზმის ფაკულტეტის 5 სტუდენტმა ისარგებლა. Წელს მასში მონაწილეობას 7 სტუდენტი მიიღებს. Ამ ეტაპზე შერჩეულია 16 კანდიდატი, რომელთაგანაც ხვალ უნივერსიტეტის წარმომადგენლები 7 ბლიანს გამოავლენენ. Შერჩევისას განსაკუთრებული ყურადღება ინგლისური ენის ცოდნას, კომუნიკაციის მარტივად დამყარების უნარსა და მათ აკადემიურ შეფასებას ექცევა. Გაცვლითი პროგრამა ბაკალავრების 6 თვიან, მაგისტრატურის კი 2 წლიან პროგრამას ითვალისწინებს. Სტუდენტების მთლიანად დაფინანსებას საკუთარ თავზე ნორვეგიული მხარე იღებს. Telemarkis უნივერსიტეტის წარმომადგენლები სამომავლოდ პროგრამის გაფართოვებას გეგმავენ. Ჩვენი ვიზიტის მიზანია გავიგოთ ქართული მხარის შთაბეჭდილება გაცვლით პროგრამასთან დაკავშირებით. Ურთიერთთანამშრომლობის ფარგლებში სტუდენტები გარკვეული პერიოდის განმავლობაში ჩვენთან არაერთ საინტერესო პროგრამაში ჩაერთვებიან. Შერჩევისას ყურადღება მიექცემა მათ აკადემიურ შეფასებას, ინგლისური ენის ცოდნასა და თავისუფალი აზროვნების უნარს. Სამომავლოდ გაცვლითი პროგრამის გაფართოებას გეგმავთ. Გამარჯვებულებს გადაეცემათ საგზური უკვე მოწვევა ოფიციალური და ვფიქრობთ, რომ მათ ექნებათ შანსი მიიღონ საკმაოდ მაღალი ევროპული განათლება, დაბრუნდნენ შემდგომ და წვლილი შეიტანონ აჭარაში ტურიზმის ინდუსტრიის განვითარებაში. Ეს 16 შეეჩა აკადემიური მოსწრების მიხედვით და ასევე ინგლისურ ენაში ტესტირება ჩატარდა და მათ შორის რანჟირება მოხდა და პირველი 16 იქნა შერჩეული. Წელს გაიზარდა პროგრამის პარკლები და 7 სტუდენტი გაიგზავრება და 1 წელი ისწავლის და ასევე მაგისტრი გაიგზავრება. Რასთავარი ეს არც ერთი თეთრი არ უშდება ჩვენს ქართველ სტუდენტებს. Მინდა გავზარდოთ ბუნებრივია პროგრამა. Უფრო მეტი სტუდენტი რო გაემგზავროს და ჩვენ მზად ვართ მათ შევთავაზოთ, ჩვენ არ გვიდა მარტო აი მთხოვნერის როლში გამოვიდეთ, ჩვენ გვაქვს რაღაც პროდუქტი, რაც შეიძლება შევთავაზოთ ჩვენ ნორვეგიელებს, ეს ეხება ტურისტულ პროდუქტს და ეს ეხება არ გაგიგვიდეთ და განათლების კუთხიდან პროდუქტს. Აი ამ ასე ვთქვათ ჩვენ შესთავაზებაზე იქნება საუბარი დღევანდელ შეხვედრაში.